მოგესალმებით, მე ვარ ირმა ღანიაშვილი და წარმოგიდგენთ ლოგოების ფინალურ კონკურსს. ფინალურ კონკურსში მონაწილეობას იღებს 13 სკოლა და შესაბამისად წარმოდგენილია 13 ლოგო. ახლა დავატრიალებ ლოტოტრონს და გამოვავლენ იღბლიან ლოგოს. ნახოთ. Da, ეს იღბლიანი ლოგო არის ჯვარის საჯარო სკოლა. Ნახოთ, რომელი ლოგოა ჯვარის საჯარო სკოლის ლოგო. Აი, ზუსტად ეს ლოგო არის ჩვენი მომავალი გამარჯვებული და წარმატებული პროექტის ლოგო. გილოცავთ, ძვირფასო მეგობრებო, და წარმატებას ვუსურებ პროექტს. დროებით.